მოდით, შემოგვიერთება პოლიტოლოგი ლევან ლორთქიფანიძე. ლევან, მოგესალმები, მადლობას გიხდი გადაცემაში მონაწილეობისთვის, ვიდრე იემსის იურისტისგან მოვისმენთ ხარვეზების შესახებ. თქვენ როგორც პოლიტიკის მკვლევარს მინდა კითხოთ, უნდა იყოს სოციალური პოლიტიკა პოსტმოდერნულ საზოგადოებაში და იგივე ევროკავშირში, როგორი უნდა იყოს, რისკენაც მივისწრაფვით, როგორი უნდა იყოს ეს პოლიტიკა? მოგესალმებით ნინო, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. იცით რა არის, მთელ მსოფლიოში თანხმდებიან შემდეგზე, რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს როგორც მინიმუმ სამი ძირითადი უფლება. მათ აქვთ უფლება, რომ გამოიკვებონ, ადამიანებს აქვთ ამის უფლება, აქვთ უფლება, რომ ჰქონდეთ სამოსი და აქვთ უფლება, რომ ჰქონდეთ თავშესაფარი. ხომ, ანუ სახლი, თავზე ჭერი ჰქონდა. და ეს სამი უფლება თითქმის არის ხელშეუვალი უფლება. ზოგიერთი ქვეყანაში, სადაც ადამიანები უფრო მდიდრები არიან, ეკონომიკა უფრო წინწასულია, ინდუსტრიულ სივრცესთან გვაქვს საქმე, მაღალშემოსავლიან საზოგადოებასთან გვაქვს საქმე, იქ ადამიანები თავისით ახერხებენ საკვების, ტამისამოსის, ჭერის მოწყობას, თავისით თვითონ იქ მაყოფილებენ აი ამ ელემენტარულ მოთხოვნილებებს. მაგრამ არის საზოგადოებები, სადაც ადამიანებს თავისით არ აქვთ აი ამ უფლებების რეალიზების შესაძლებლობა. ან არის საზოგადოებები, სადაც საზოგადოების გარკვეულ ნაწილს, ყველაზე ღარიბ ნაწილს არ აქვს თავისით ამ უფლებების რეალიზების შესაძლებლობა. ამიტომ ამ ყველაფერში ხშირად მთელ მსოფლიოში ერევა ხოლმე სახელმწიფო და სახელმწიფო ცდილობს საბინაო პოლიტიკის ფარგლებში სხვადასხვა პროგრამების შემუშავებას, რომელთა საშუალებითაც ყველა ადამიანისთვის ხელმისაწვდომია საკვები, ტანისამოსი და თავშესაფარი. ხო, მაგალითად მთელი ევროპა და შეერთებული შტატები მეორე მსოფლიო ომის შემდეგ აწარმოებდა სოციალურ ბინადმშენებლობას, ანუ თვითონ სახელმწიფო აშენებდა ბინებს, სახელმწიფო აშენებდა საცხოვრისებს, სახელმწიფო წყობდა ხოლმე ახალ უბნებს, რათა არც ერთი ოჯახი არ ყოფილიყო თავშესაფრის გარეშე დარჩენილი, არც ერთი ოჯახი არ ყოფილიყო ქუჩაში დარჩენილი. ხო, ან მაგალითად არის ქვეყნები, სადაც სახელმწიფო ცდილობს ბინის ქირის რეგულირებას, რომ ან ბინის ქირის სუბსიდირებას, რომ ბინისთვის გადასახადი შედარებით ცირე იყოს სოციალურად დაუცველი ფენებისთვის და ადამიანებმა დროებითი საცხოვრებელი ქირით მაინც შეიძინოს. არის ქვეყნები, სადაც თქვათ სამშენებლო კომპანიები ვალდებულები არიან, რომ რო აშენებენ 22 სართულიან საცხოვრებელ ბინას, იქიდან 2 სართულიან თული სახელმწიფოს გადაცენ, რომ სახელმწიფომ შექმნა საბინაო ფონდი და შემდეგ გაუნაწილოს გაჭირვებულ მოსახლეობას. ანუ ნახეთ, სახელმწიფო თავის პასუხისმგებლობად მიიჩნევს ხოლმე ადამიანების ბინით, საცხოვრებლით უზრუნველყოფას, იმიტომ რომ ეს არის ელემენტარული და აუცილებელი თითოეული ოჯახისთვის. და ევროპული და ამერიკული გამოცდილება დღემდე ასეთია, დღემდე გრძელდება, თქვათ, იგივე დიდ ევროპულ ქალაქებში საბინაო პოლიტიკის წარმოება, რათა ადამიანებმა რეალიზებულად იგრძნონ თავი და ადამიანებს თავზე ჭერი ჰქონდეს. ლევან, იცით რა, ჩვენ გვახსოვს ხო ამ გრევის დღეს მოსახლეობის კომენტარები, რომლებიც ამბობდნენ, რომ დაკანონებული არ ჰქონდათ ეს ადგილი, მაგრამ ააშენეთო, არაფერს არ გეტყვიანო. აი, იყო ასეთი კომენტარები. როგორ ფიქრობთ, აი, რისი იმედი ჰქონდათ ამ ადამიანებს? ან რა შეძლო სახელმწიფო შეთავაზებინა მათ ამ შემთხვევაში საქართველოს, აი ამ კრიზისის ფონზე, მაინც რა გამოსავალი უნდა მოეძებნა, რომ ჩვენ ყველას არ გვენახა ის შემზარავი კადრები, რაც ვნახეთ, რომ ამ ადამიანებს რის რაღაცის იმედი რომ ჰქონდათ? აი ეს იმედი ასეთ ნანგრევებად არ ქცეულიყო, ახლა ჩვენ სწორედ ამ კადრებს ვადევნებთ თვალს ისევ. იცით, ალბათ იმ ადამიანებს, მე მისაუბრია მათთან აფრიკაში თვალწვერილის ქუჩაზე, იმედი ჰქონდათ ელემენტარული ადამიანობის, რომელსაც თბილისის მერია, ქალაქის თავი გამოიჩენდნენ, რომ ამ პანდემიაში, ამ სოციალურ-ეკონომიკურ კრიზისში, ამ ზამთარში და სიცივეში აი ასეთ ბრუტალურ და სასტიკ გადაწყვეტილებებს ისინი არ მიიღებდნენ. მაგრამ როგორც წესი, ადამიანობა, მორალური ღირებულებები, როცა საქმე გვაქვს კოლოსალური მოგ
მოგების შესაძლებლობასთან აღარ ფასობს ხოლმე. შესაბამისად ძალიან მოსალოდნელი იყო, რომ მათ სახლებს დაუნგრევდნენ და იქიდან ადამიანებს გამოყრიდნენ. იმიტომ რომ როგორ ჩანს ამ სივრცეებზე ვიღაც სხვა ინვესტორს აქვს პრეტენზია, ვიღაც სხვა ინვესტორს უნდა სხვა ნაგებობების აშენება. ქალაქის მერიაში თქვენს, რომ ვინმე თუ გამოჩნდა და ამ სივრცით მისი პრივატიზაციით დაინტერესდა, ჩვენ დიდი სიამოვნებით გავყიდით აი ამ მიწებს. ანუ აქ ჩანს კონფლიქტი, რომ ვის დარჩება ეს მიწა? ჩვენი ქვეყნის გაჭირვებულ მოქალაქეებს, რომელთა უმრავლესობა სხვა გზა არ აქვს გარდა აი ასეთი პარტიზანული ბინათმშენებლობისა, თუ დარჩებათ ეს მიწები იაფად ინვესტორებს, რომლებიც იქ თავიანთ ბიზნეს ცენტრებს და სხვა შენობა ნაგებობებს ააშენებენ? და როგორც წესი, როგორც ყოველთვის, ქალაქის მერია და ჩვენი სახელმწიფო ღარიბების ნაცვლად არის აი ამ ბიზნეს კორპორაციების მხარეს. და აი გავად რო ნინო და თუ გნებოთ შევამოწმოთ რა აშენდება ამ ტერიტორიებზე, რა შენობები გამოჩნდება აი ამ მიწებზე და იმის მიხედვით შევაფასოთ თუ რა მიზანი ჰქონდა ქალაქის მერიასა და სხვებს. და რო შევხედოთ მეორე მხრიდან, რო შევხედოთ ლევან ბოდიში, რო გაწყვეტინებთ, მაგრამ უკანონო შენებლობას თუ მაგალითად არ ვიცი რა ფორმულირება აჯობებს, რომ ვთქვათ თვალი დახუჭოს, ვთქვათ სახელმწიფომ, ხო შეიძლება რომ უფრო დიდი მასშტაბები მიიღოს ასეთმა შენებლობებმა, ხო? როგორ ფიქრობთ, აი რა არის აქ ყველაზე მთავარი იმისთვის, რომ აქამდე არ მისულიყო საქმე? ის რომ თავიდან დაიხუჭა თვალი და როცა დაიწყო შენებლობა, მაშინვე არ მოხდა ამაზე რეაგირება? ამ ფაზაში უფრო მნიშვნელოვანი იქნებოდა ეს რეაგირება? როგორ ფიქრობთ თქვენ, რომ არ მისულიყო იქამდე, რომ სახლები აშენდა და მერე მოყვა ამას ნგრევა? ძალიან საინტერესო შეკითხვა, ნინო. საერთოდ სახელმწიფო შეუძლია ორი ძირითადი გზით რეაგირება: ან აგრესიულად და რეპრესიულად, ან ზრუნვის მექანიზმებით, ხო? აგრესიული და რეპრესიული ასე ვთქვათ რეაგირება კანონის დარღვევაზე ჩვენ ვნახეთ: ტრაქტორები, ბულდოზერები, ლამის ასაფეთქებლები შეიძლება მიიტანონ ხვალ და ისე დაანგრიონ ეს შენობები. და მეორე არის რეაგირება ზრუნვის მექანიზმებით. ზრუნვა მდგომარეობს სწორედ ამ საბინაო პოლიტიკაში. აი ნინო, თავშესაფრის მოწყობის გარდა, სადაც ცხოვრება შეუძლებელია და 7 მილიონი ლარის გარდა, რაც ბიუჯეტში გამოყოფილი არის ბინების ქირისთვის, სხვა მიმართულებით ქალაქის მერიას საბინაო პოლიტიკა არ გააჩნია. ქალაქი არ ზრუნავს იმაზე, რომ თავისი გაჭირვებული მოქალაქეებისთვის ხელმისაწვდომი გახდეს საცხოვრებელი ადგილები. არანაირ რეგულაციებს არ ქმნის, არანაირ წახალისების მექანიზმებს. ხო, მოტივაციებსაც თითქოს არ უქმნის ინვესტორებს, ხო? ამაზე არაერთხელ ისაუბრეს უკანასკნელი დღეების მანძილზე. მაგრამ სხვანაირ მოტივაციებს, ანუ იცით, ხშირად მეკითხებიან ხოლმე მე, რომ სხვა რა უნდა გაეკეთებინა აბა ქალაქის მერიას? ველოსიპედის გამოგონება არ არის საჭირო, ხო? თელ სოფლიოში ტარდება, კიდევ ერთხელ ვიმაურებ, housing policy, ხო, საბინაო პოლიტიკა, და არსებობს ასობით მექანიზმი, ციგნები, ტომებია დაწერილი იმის შესახებ, როგორ შეიძლება სახელმწიფომ შექმნას ისეთი გარემო, რომ ადამიანებისთვის საცხოვრებელი იყოს ხელმისაწვდომი. და თან ჩვენმა მოქალაქეებმა კარგად იციან და კიდევ ერთხელ გავიმეორეთ, რომ საცხოვრებელი არ ნიშნავს მხოლოდ თავშესაფარს, ის არის უამრავ რამესთან დაკავშირებული: ჯანდაცვის ხელმისაწვდომობასთან, ჯანმრთელობასთან, განათლების ხელმისაწვდომობასთან, საკუთარი თავის რეალიზებასთან, ფსიქოლოგიურ ფაქტორებთან, ასე თქვა შიშის არქონასთან, რომ ხვალ შეიძლება გავიყინო, ესე იგი ქუჩაში დავჭი. ანუ საცხოვრებელი არ არის მხოლოდ ასე თქვა ეთიკური და მორალური ვალდებულება სახელმწიფოს, ეს პრაგმატულად გვჭირდება ჩვენ, რომ ჩვენი მოქალაქეები რეალიზებულები იყვნენ, რომ უფრო ჯანმრთელები იყვნენ, უფრო შრომისუნარიანები იყვნენ, უფრო გამოადგნენ საქართველოს ეკონომიკას. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და არამხოლოდ მორალურ ასპექტში. მადლობა, ლევან ლორთქიფანიძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს. მადლობა, მიხდით.